ისტორიული და არქიტექტურული თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესი შენობა, ეგრეთ წოდებული იმელი, ქალაქის ცენტრში ასეთ სავალალო მდგომარეობაში 2006 წლიდანაა. Alexei Chusevis mier da proyektebuli shenobis asagebat Kavkasiashi pirvelad gamoiqenes armirebuli pemzobetoni ritats moherkhda im dros defitsituri samsheneblo masalis agurisa da tsementis chanatsvleba gare fasadis mosapirketeblad bolnisuri tufia gamoqenebuli nagebobis fasats ori bareliefi amshenebda romelis kartvelma mokhandakeebma Yakob Nikoladzem da Tamar Abakeliam shekmnes amshenobis asagebat veri zveli martmadideblori sasaplaodan motanili marmarilosa da bazaltis saplavis khvebi gamoiqenes romlebzets tsartsarebi dghemdia shemo შენობის სარდაფებში კი მოწყობილი იყო წინასწარი დაკავების იზოლატორები. არქიტექტურული თვალსაზრისით იმელი შენობა საინტერესო და მნიშვნელოვანი პროფესიონალებისთვისაცაა. ის წარმოადგენს ზოგადად ისტორიულ კონტექსტში ღირებულებას, უმნიშვნელოვანესი შიგასივრცეები ჰქონდა მას, ეს იყო განსაკუთრებული საქართველოს დარბაზი. ამ საქართველოს დარბაზთან დაკავშირებით ჩვენი უახლოსი ისტორია დაკავშირებული. Da, akidan gamomdinare jamburat zogadat kartuli sazogadoebisatvis es shenoba tsarmoadges mishnelovan istoriul arkhitekturul tseks. 90-იან წლებში იმელი შენობაში მთავრობის აპარატი მუშაობდა. 1992-95 წლებში აქ საქართველოს პირველი არჩეული პარლამენტი იყო განთავსებული. 2007 წელს შენობისთვის კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსის გაუქმებისა და მისი კერძო ინვესტორისთვის გადაცემის შემდეგ ნაგებობა მთლიანად დაზიანდა. პარტიული არქივის ძირითადი ნაწილი შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაეცა. ბიბლიოთეკის ნაწილი ეროვნულ ბიბლიოთეკას, ნაწილი დაიკარგა, ნაწილი კი დაზიანდა. შენობა არაბულ კომპანია დაბი ჯგუფს ეკუთვნის. ამჟამად იმელი შენობა დემონტაჟის პროცესში, უმძიმეს მდგომარეობაშია. შენობა შიგნიდან მთლიანადაა დანგრეული. ალეკო ელისაშვილი მიიჩნევს, რომ ამ შენობისთვის უძრავი ძეგლის სტატუსის მოხსნა არა შეცდომა, არამედ დანაშაული იყო. ამბობს, რომ უცნობია, როდის გაიცა დემონტაჟის ნებართვა და ისიც გაურკვეველია, არსებობს თუ არა ოფიციალური დასკვნა იმის შესახებ, რომ შენობის ის ნაწილი, რომელიც დაინგრა, აღდგენას არ ექვემდებარებოდა. ტფილისის ჰამქარმა შენობისთვის ძეგლის სტატუსის აღსადგენად, როგორც წინა, ისე ამჟამინდელ ხელისუფლებასაც მიმართა და ორგანიზაცია იმელის გადასარჩენად ბრძოლას აგრძელებს. ეს არის კიბატონო სტალინური ამპირი, 38 წელს აშენებული შენობა, ლავრენტი ბერია იყო ინიციატორი, მაგრამ ეს ასია მოგწონს, არ მოგწონს, ეს არის ჩვენი წარსული. ჩვენი წარსულის ნაწილია და არის თავისთავად ბრწყინვალე არქიტექტურული ძეგლი. მე მას მხოლოდ ასე აღვიქვამ, როგორც ბრწყინვალე არქიტექტურულ ძეგლს. ბრწყინვალე არქიტექტორის ალექსეი შუსევის დაპროექტებული აგებული ეს შენობა. და ასეთი დონის არქიტექტორის მიერ აგებული შენობა თბილისში ალბათ სხვა არც არის. შენობის ბედი კი დღემდე გაურკვეველი რჩება.